2008 წლის 8 თებერვალს BMW-ს ოფიციალურმა და ექსკლუზიურმა იმპორტიორმა საქართველოში Omega Motors-მა პრეზენტაცია გამართა. Პრეზენტაციას საქართველოს პრეზიდენტი დაესწრო და სწორედ მან გადაჭრა საზეიმო წითელი ლენტი. Საქართველო იყოს ამიერკავკასიაში ცენტრი BMW-ს ჯგუფისა. Ეს არის ნამდვილად დადებითი მოვლენა. Სტუმრები Omega Motors-ის დასათვალიერებლად ჩამოსვლისთანავე გაეშვნენ. Ხოლო პრეზენტაციის წინ გამართულ პრესკონფერენციაზე ცენტრის ხილვით მიღებული შთაბეჭდილება ასე გამოხატეს. Ეს არის არა 100, არამედ 110%-ით BMW. როდესაც თანამშრომლობა დაიწყეთ, ბატონი ზაზა არ იყო პარლამენტარი. იგი გახლავთ ჩორჩპრეტელი, წარმატებული, რისკიანი და წინდახედული ბიზნესმენი, რომელსაც ჰქონდა ცოტა ბენზინი სისხლში. BMW თავის პარტნიორებს მხოლოდ მის სტანდარტებთან შესაბამისობით და საქმიანი თვისებებით ირჩევს.